იყიდება თუ არა ყას ტრანსგაზის საკონტროლო პაკეტი. მოსკოვში მოღვაწე მინდია გულუა ბიზნეს მოლაპარაკებას ადასტურებს. კომენტარები ამის შესახებ მე არ ამაკუთვნება რამე გავაკეთო, იმიტომ რომ ეს ჩემ მენეჯმენტი ამ წარმოებს ყველა მოლაპარაკებს საერთოდ ბიზნესთან დაკავშირებით. უახლოეს დღეებში კომპანია ყას ტრანსგაზ თბილისში შესაძლო ახალი მეპატრონე გამოუჩნდეს. ცნობილია მისი სავარაუდო მყიდველიც, ის რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენი მინდია გულუა. დღეს მედიაში გავრცელდა ცნობა, რომ ქართველმა მეწარმემ თბილგაზის მნიშვნელოვანი აქციების წილი ყაზახური სახელმწიფო კორპორაციიდან უკვე შეისყიდა, თუმცა თავად მინდია გულუა მეცხრე არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუში გავრცელებული ხმების დადასტურებისთვის ერთდღიან პაუზას იღებს. ამასთან გულუა ღიად ამბობს, რომ მას გაზგამანაწილებელი კომპანიის ყიდვის სურვილი აქვს. ყაზტრანსგაზ თბილისის აქციებს შესაძლო მსხვილი ბიზნეს გარიგების შესახებ ინფორმაციას გულუას პარტნიორი ორგანიზაციის ვაშინგტონის ოფისი ხვალ გაავრცელებს. მანამდე კი პოტენციური მყიდველი მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, რომ თბილისის სამი კომუნალური სადისტრიბუციო კომპანიიდან ერთ-ერთი შეწყვიტაზე მოლაპარაკებები უკვე დაწყებული აქვს. დაზუსტებით შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ბატონმა ვანო მერაბიშვილმა, პრემიერ-მინისტრმა, ერთ-ერთ მფლობელს მე სამი ჩამოგისახელეთ, ხო? წყალი, გაზი და სინათლე. დიახ. ესე იგი ერთ-ერთ მფლობელს დაუკავშირდა, ის ამჟამად ამერიკაში მყოფობს და თხოვა სასტრაბო ჩამოფრენილიყო თბილისში და ესე იგი არავითარ შემთხვევაში არ გაეყიდა მას ერთ-ერთი ობიექტი მინდია გულუას აღშფოთება. გულუას ბიზნეს ინტერესების შესახებ არსაუბრობს მისი პოლიტიკური პარტნიორი. თუმცა ამბობს, რომ საარჩევნო მომზადებული პროგრამის სოციალურ პაკეტში შესაძლოა შემცირებული კომუნალური ტარიფებით შევიდეს. ჩვენ ბატონ ინდიასთან ერთად განვიხილავთ 4 მასშტაბურ, მე ვიტყოდი გრანდიოზულ სოციალურ პროექტს, რომელსაც შეიძლება გადატრიალება მოახდინოს საქართველოს სოციალურ პოლიტიკაში და მნიშვნელოვნად შეუმსუბუქოს მოსახლეობის მდგომარეობა. აქციების გაყიდვას არ ადასტურებენ თბილგაში. კომპანიის დროებითი მმართველი განმარტავს, რომ მსგავს ბიზნეს გარიგებებს წინ მთელი რიგი ფინანსური პროცედურები უნდა უსწრებდეს. ანაუდიტი რაღაც ხო უნდა ყოფილიყო. ჯორია, ჯორი. ეკონომიკური ექსპერტებისთვის ხმები თბილგაზის შესაძლო გაყიდვის შესახებ მოულოდნელი არ აღმოჩნდა. გაზგამანაწილებელ ქსელში განხორციელებული 100 მილიონიანი ინვესტიციის მიუხედავად, ანალიტიკოსები კომპანიის მართვაში ყაზახური სახელმწიფო კორპორაციის უუფლებო მდგომარეობაზე მიანიშნებენ. ეს კომპანია თავიდანვე იყო შემოსული იმისთვის, რომ ფული კი დაედო და შემდეგ მოგება ამოეღოთ, მაგრამ სინამდვილეში ამ კომპანიას ქართული სახელმწიფო მართავდა თავიდანვე. კორპორაცია ყაზმუნაი გაზი თბილგაზის 100% 2006 წლიდან ფლობს. ბუნებრივი აირის მომწოდებელთან 80 მილიონიანი დავალიანების გამო კი კომპანიას 2008 წლიდან გაზისა და ნავთობის სახელმწიფო კორპორაცია ერთპიროვნულად მართავს. ფინ არის ნაციონალური მოძრაობის ის ხუთი შემომწირველი, რომლის ქონებასაც ყადაღა დაედო. მოგელაძის სამსახურის მისამართით საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებული კრიტიკული განცხადებების შემდეგ ხელისუფლებამ გადაწყვიტა თავი დაიჯარიმოს. თუმცა არც მართველი პარტია და არც აუდიტის სამსახური არასახელებს იმ ხუთ პირს, ვინც უკანონო შემომწირველებად მიიჩნიეს. 1,000,000 ჯარიმა და ყადაღა ქონებაზე სამართალდამღოვად გამოცხადებული პირებიდან ეს ხუთი ადამიანი ერთადერთი გამონაკლისია კონტროლის პალატის დაჯარიმებულთა შორის, რომელთა ვინაობასაც ასაიდუმლოებს. ჩდება ეჭვი, არსებობენ თუ არა რეალურად ეს პირები. თუ ოპოზიციური პარტიებისთვის უკანონო შემომწირველების ვინაობა საჯარო იყო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განხორციელებული უკანონო შემოწირულობის ავტორთა ვინაობის დადგენა ამ დრომდე ვერ ხერხდება. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოვლენილ ფაქტს ადასტურებს, თუმცა კანონდამღოვების ვინაობის დაკონკრეტებისგან თავს იკავებს. ეს ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი საჯაროდ, კონკრეტული პირების სახელი და გვარები არის ცნობილი, ეს არიან ის პირები, რომელთა შესახებ ინფორმაცია განთავსებული იყო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ.
Incognito Shemons Irolabis, we know Bistad Genamets Rer, Masahons Pauditi Samsahoris, Opitia Lurp Ireptan Sada, Tumzamatandak of Shirepa Vermoherda, Pepkozi Arsable Informatia Shikimati, Identificireba Shouts Labelia. Incognito Shemons Irolabis, Gardasahons Pauditi Samsahuma, Organizatia Sakatolo, Ari Idebastampus Nablitz da Jarima, Martoli Art is Mirkamo and Ebuli Vidor Golabis after Imichinus from Hutia Taslari and Jarimis Mizesi, Sireuzus Tobagata. Aris Dawa Maze Chetiroshetir National Mozroba Sakar. We have been in the document is restricted. We have a question from the public. Ჩვენი ვეკლიპები შევწირეთ ჩვენსავე ორგანიზაციას. კანონით გათვალისწინებულ დროში არ დეკლარაცია არ მოგვიხდენია ამ დოკუმენტების. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიაჩნიათ, რომ აუდიტის სამსახურის მიერ გამოვლენილ ფაქტზე მნიშვნელოვანი არის კანონდარღვევა, საიდანაც ირკვევა, რომ ორგანიზაციამ ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ უკანონო შემოწირულობა განახორციელა. ორგანიზაციამ საქართველოს არეკეტებამ გააკეთა უკანონო შემოწირულობა. Ethian National Motorobis Sasargebot, this world is Pati, whatever im Tele Sursechans had the Gagatulans had the Bibdarons, Sakatev Giganasaridze. Giganasaridze Ramdenimetris in Artis, Upasochemotirulo Bariat Chestavaza. Chuan Shevizilia, Usaskidlo Gadoset, Chuan Zimir Mumza de Bulli Video Clipebi, Am Political Party Eps, the Mzadvart, Vitanam Shomot, Hoyla Doneze. Politikuri გაერთიანების შესახებ ორგანული კანონის 26-ე მუხლის მიხედვით მსგავსი ქმედება კანონდარღვევა, თუმცა აუდიტის სამსახური ამ ფაქტით ჯერ არ დაინტერესებულა. Ამომრჩევლის საჯარო მოსყიდვა ნაციონალების მაჟორიტარი კანდიდატის მიერ. Დუშეთის რაიონში მართველი პარტიის ფავორიტი თავად არმალავს, რომ მან ჩარგალში ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა. ზურაბოტიაშვილი ამბობს, რომ ის უსინათლო მომღერალს დაეხმარა, თუმცა ყოფილმა გამგებელმა და ამჟამად ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა უნდა იცოდეს, რომ უსინათლო ადამიანიც ამომრჩეველია. ამომრჩევლის მოსყიდვა კი სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება და 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ან ფულად ჯარიმას ითვალისწინებს. Nationalური მოძრაობის სახელით დღეს წარმოგიდგენთ დუშეთის რაიონში ჩვენი პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ბატონ ზურაბოტიაშვილს, რომელსაც ყველა იცნობთ. Nationalური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად წარდგენიდან ერთ კვირაში ზურაბოტიაშვილს სისხლის სამართლის დანაშაულში ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. Პარტიის შესახებ ჟურნალისტებს თავად ოტიაშვილის მხარდამჭერება მისცეს. Majoritarobis კანდიდატის მხარდამჭერებმა სოციალური ქსელი Facebook-ის გვერდზე ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტების მიმართ უკმაყოფილება გამოთქვეს, რომ მათ ჩარგალში გამართული ღონისძიება ვაჟაობა არ გააშუქეს, სადაც ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა ზურაბოტიაშვილმა კეთილი საქმე გააკეთა და უსინათლო ახალგაზრდა მომღერალს გიორგი ბასილაშვილს საჩუქრად 500 ლარი გადასცა. Გაჭირვებული იყო და ადამიანურად დაвихმარე. თქვენს რომ ნახოთ, თქვენს დაიხმარებით. Აი ამიტომ ვერ ვუგებთ ერთმანეთს. Ახლა ამაზეც გამაკრიტიკებთ. ბატონო ზურაბ, არ მიგაჩნიათ რომ ეს პარტია ამომრჩევლის მოსყიდვაა? Არა, რაშუაში ამომრჩევლის მოსყიდვა. ჩემი ჯიბიდან დაвихმარე ადამიანურად. შემეცოდა და დაвихმარე. უსინათლო იყო. ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტთან სატელეფონო ინტერვიუში თანხის მიღება 19 წლის უსინათლო ახალგაზრდამას დაადასტურა, რომლის ოჯახის დუშეთში საკმაოდ ხელმოკლე ცხოვრობს. Რა მოხდა იმღერა ბავშვმა და არ შეიძლება ბავშვი ანთიმას დაუპატრო თუმის. წავიდა შემთხვევით ნათესავმა წაიყვანა ბავშვი. Sisli Samarlis კოდექსში ცვლილებები, რომელიც მართველი პარტიის მაჟორიტარმა კანდიდატმა დაარღვია, თავად მართველი პარტიის ინიციატივით წლის დასაწყისიდან ამოქმედდა. 64 მუხლით ამომრჩევლის მოსყიდვა დაშადითმედებაა და ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე ან ჯარიმით. ზურაბოტიაშვილის სახელს უკავშირდება მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის საქმიანობაში ხელი შეშლის, კერძო ჟურნალისტებზე მუქარის, ზეწოლის, თანამშრომლების დაშინების ფაქტები, ასევე ადამიანების სამსახურიდან გათავისუფლება. Დუშეთის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი და საკრებულოს რიგითი წევრი, როგორც მედია წერს, დუშეთში დიდი გავლენით სარგებლობს. Დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებლობაში ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას დღემდე პირადად იღებს. Ნაციონალური მოძრაობის ტოტალური გადაცემა ციფრი 5-ით, ხუთიანების ფარული და არაფარული რეკლამა უკვე ღიმილს იწვევს. 5%-იანი ფასდაკლებების, 5 წლიანი განვადებების, სასწრაფო დახმარების, ექიმების, მსახიობებისა და მომღერლებისთვის დარიგებული 5 ნომრიანი მაისურების შემდეგ ხუთიანები უკვე ნაციონალების დამფინანსებელთა სიაში გამოჩნდა. 5 ხუთიანით კახა ბენდუკიძე და პეტრე ცისკარიშვილი ლიდერობენ. ორივე ადასტურებს, რომ ციფრები პარტიულ ნომერს საგანგებოდ დაამთხვიეს. ნახეთ, რა თანხებს რიცხავენ ნაციონალი დეპუტატები და ყოფილი მაღალჩინოსნები პარტიის.
ეკონომიკის ყოფილი მინისტრის შეწირულობა მართველ პარტიას. კახაბენდუკიძე მეცხრე არხს განუცხადა, რომ 5-5-იანი, ანუ 55,555 ლარი საგანგებოდ შესწირა ნაციონალურ მოძრაობას. ბენდუკიძის მსგავსად სიმბოლური გადარიცხვა გააკეთა დეპუტატმა პეტრე ცისკარიშვილმაც. თუმცა ბენდუკიძისგან განსხვავებით, მან 5-5-იანი 5,555 ლარისა და 50 თეთრის გადარიცხვით მიიღო. ეს უბრალოდ დამთხვა იყო თუ სიმბოლურად გადარიცხეთ ეს ხა? კიდე დაგვიწერეთ. ეს ისე არის. მეგონი გასაგებია კაცო და ახლა რაღაც დამატებით სიუჟეტების კეთება არ ჩიო. სიმბოლურ დატვირთვაზე არ უფიქრია, თუმცა კანონით დასაშვები თანხის მაქსიმალური რაოდენობა 60,000 ლარი შესწირა ყოფილმა პრემიერმა და ამჟამინდელმა ლიბერტი ბანკის დირექტორმა ვლადიმერ გურგენიძემ მართველ პარტიას. საკუთარ პარტიაზე ზრუნვა არ დავიწყებიათ არც საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს, თუმცა მათ მიერ გაღებული თანხა ბენდუკიძისა და გურგენიძის შეწირულობისგან განსხვავებით ძალიან მოკრძალებულია. კახა ბენდუკიძე 55,555 ლარი. პეტრე ცისკარიშვილი 5,555 ლარი და 50 თეთრი. ვლადიმერ გურგენიძე 60,000 ლარი. პავლე კუბლაშვილი 7,000 ლარი. გოკა გაბაშვილი 5,900 ლარი. მარიკა ვერულაშვილი 5,000 ლარი. აკაკი ბობოხიძე 5,000 ლარი. ნუგზარ ციკლაური 6,100 ლარი. ხათუნა გოგორიშვილი 7,000 ლარი. აკაკი მინაშვილი 6,000 ლარი. დავით არჩიაშვილი 6,000 ლარი. მართველ პარტიაში დღეს ამ თემაზე კომენტარი პრესპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმაც კი არ გააკეთა. ასევე შეუძლებელი აღმოჩნდა უმრავლესობის სხვა წევრების კომენტარის მოპოვებაც. დეპუტატ აკაკი ბობოხიძეს კი, რომელმაც აგვისტოს თვეში 5,000 ლარი სამჯერ შესწირა პარტიას, ტელეფონი გამორთული ჰქონდა. ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად არის მიდრეკილი ნუმეროლოგიისაკენ და რიცხვთა სიმბოლიზმისაკენ არის მართველი გუნდი და მისი მხარდამჭერები, რომ ციფრებს და სიმბოლიკებს დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ, ამაზე მეცხრე არხთან ზაზა შათირიშვილი საუბრობს. ფილოსოფოსი მართველი პარტიისთვის გადარიცხულ ხუთიანებს სიმბოლურს და ირონიულს უწოდებს. შათირიშვილი ამბობს, რომ შემწირველები ამით აცხადებენ, რომ მათ ფულიც აქვთ, იუმორიც და კრეატივიც. ვისაც ფული არ აქვს, შეუძლია ისე ამბობ რა, ეს პრინციპი რა. 5 თეთრი, 55 თეთრი და ასე შემდეგ, 555. ფილოსოფოსი არ გამორიცხავს, რომ მომდევნო თვეში ეს პრაქტიკა სხვა დეპუტატებმა და მხარდამჭერებმაც აიტაცონ. ლიბერტი ბანკი იმ პენსიონერებს, რომელმაც 1 ივნისიდან პენსია წინასწარ აიღეს, საპროცენტო გადასახადს უკან უბრუნებს. ბანკის ხელმძღვანელობა, რომლის გენერალური დირექტორი ყოფილი პრემიერ-მინისტრი ლადო გურგენიძე, ამ ინფორმაციას არ უარყოფს, თუმცა პენსიონერთათვის მომსახურების პროცენტის შემცირებას ან საერთოდ გაუქმებას კონკურენტი ბანკების გააქტიურებით ხსნის. ეკონომიკის ექსპერტები ლიბერტი ბანკის ლოიალურ პოლიტიკას არჩევნებს უკავშირებენ. პენსიით წინასწარი სარგებლობის სერვისი ტყიბულელი პენსიონერები სარგებლობენ. მათ ახლა შეიტყვეს, რომ ავანსად აღებული პენსიის საპროცენტო გადასახადს ბანკი აღარ ჩამოაჭრის. კიღალო ახლა დეკემბრამდე ვერ ეძებ, რა ვქნა, არ ამაქვს საშუალება და გამევიდანე და მშიერი ვარ მისმენ. როგორ არ ვისარგებლებ, თუ კი მაგას დამიბრუნებენ, რა პროცენტინა გადახდელი. პენი იმისიდან ის გამოიტანა თანხა. რა? იმათ პროცენტს უკან უბრუნებენ. ქთამი. თვითონ ვეხედავ რა ზიალა ვარაკი. რა ზიალა ვარაკი. აბა ხარც რა თომარი. ლიბერტი ბანკში ადასტურებენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ იმ ბენეფიციარ პენსიონერებს, რომლებმაც 1 ივნისიდან პენსია წინასწარ აიღეს, სერვისის მომსახურების საპროცენტო გადასახადი უკან დაუბრუნდება. ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე გიორგი არველაძის განმარტებით, აქციას წინასაარჩევნო კამპანიასთან კავშირი არ აქვს. იულიციდან შეინიშნება ზოგიერთი კონკურენტი ბანკის საკმაო გააქტიურება და დარდი ინტერესი პენსიონერებისადმი. შესაბამისად ლიბერტი ბანკის გააქტიურდა და ის თანმიმდევრობას უატარებს პენსიონერთათვის სერვისის გაუმჯობესების პოლიციებს. ეკონომიკის ექსპერტის ნოდარ ხადურის განცხადებით, ლიბერტი ბანკის მიერ პენსიონერებისთვის საპროცენტო გადასახადის უკან დაბრუნება საპარლამენტო არჩევნებთან პირდაპირ კავშირშია და ამას ამომრჩევლის მოსყიდვათ აფასებს. არჩევნების საინტერესო ფენომენი აღმოჩნდა, არამარტო ხელისუფლების მხრიდან, რომელსაც ერთ დღეს აღხსენდება ყველა ის დაპირება, რომელიც 8 წლის წინ მისცა და არ გახსენებია 7 წლის განმავლობაში, არამედ კომერციული სტრუქტურები ძალიან კეთილები და ჰუმანურები ხდებიან და პენსიონერების ძარცვის ერთ ეტაპს ასრულებენ და ცდილობენ ახლა ძალიან კარგი იმიჯი შეექმნან წინასაარჩევნოდ. ლიბერტი ბანკი სახელმწიფოს მიერ მოსახლეობისთვის ბიუჯეტიდან გამოყოფილ პენსიებს მოქმედი კონტრაქტის საფუძველზე 2009 წლიდან გასცემს. ბანკი 800,000 პენსიონერს ემსახურება.
ვიტინა ივანიშვილმა რაჭალე ჩხუმში შეხვედრები დაასრულა და დღეს იმერეთში გადაინაცვლა უმუშევრობა, განუხორციელებელი ინვესტიციები, შრომის დისკრიმინაციული კოდექსი. ამ და სხვა პრობლემებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ტყიბულისა და თერჯოლის მოსახლეობისაგან ისმენდა. მათივე თქმით, ხელისუფლების დაპირების მიუხედავად ჯანდაცვა ამ დრომდე ხელმიუწვდომელია, ხოლო საკვებ პროდუქტებზე ფასების ზრდა სოციალურად დაუცველ ადამიანებს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში აგდებს. კოალიციის ლიდერმა ნიკოლ წმინდაში მარიამობის აღნიშვნის შემდეგ რაჭა-ლეჩხუმში დაწყებული შეხვედრები ტყიბულში განაგრძო. ადგილობრივებს კოალიციის მიერ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად დასახლებული ელის ოჩაბიძე კიდევ ერთხელ წარუდგინა და მაღაროელებს შრომის პირობების გაუმჯობესებას დაპირდა. ჩვენ მაღალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ მაღაროებს ავამუშავებთ და რაც მთავარია, ხელფასი გექნებათ ადამიანური და არა ის, რასაც დღეს იღებთ თქვენ და კოდექსიც იქნება ადამიანური და მორგებული იქნება თქვენსა და თქვენს ინტერესებზე. ხალხო, არ არის ტყიბული ერთდროს აღდავებული ძლიერი სამრეწველო ქალაქი, არ არის ყუბლაშვილების ქალაქი, არ არის ბეჟუაშვილების, სააკაშვილის ქალაქი, ეს ჩვენი ქალაქია. კოალიციის ლიდერმა ტყიბულში გამოსვლისას ყურადღება წინა საარჩევნოდ მედიის პასუხისმგებლობაზეც გაამახვილა. ჩვენ და გაერთიანდეთ, ჩვენ ერთიანი საზოგადოება უნდა შევქმნათ, ყველა ქართველს უნდა ეცხოვრებოდეს და მათ რიცხვში ჟურნალისტები, რომლებიც დღეს ძალიან ხშირად სამარცხვინო და სიცრუეს აჟიტირებას და ტვინის გამორიცხვაზე მუშაობენ, იქაც ძალიან ხშირად ძალიან ძიმე მდგომარეობაა. ასე ჟურნალისტებთან ივანიშვილს შეხვედრა თერჯოლაში მოუწია. თავისუფალი მედია ჯგუფის წევრებს კოალიციის ლიდერის დაცვამ ტერიტორია დაატოვებინა. თქვენ ჩაქცეთ, ეხა თუ არ გაჩერდით? დამასმევინეთ კითხვა თუ? ჯერ უპასუხო იმ კითხვას. როგორ არ აგაქვს ელემენტარული ცდილობა გოგონახათ? არ აქვს ხვენი რაღაცა? ვინ გაგზარდა შვილო? ვინ გაგზარდა შვილო? ვინ გასწავლა ესეთი ქცევა? კითხვაზე პასუხს ვერ ვაძლევ, იმიტომ რომ არ ჩერდები. გაჩერდით, ცოტა ხნით შეგიძლიათ რომ გაჩუმდე? მანამდე კი თერჯოლაში, ისევე როგორც რეგიონის სხვა ქალაქებში, ივანიშვილმა მოსახლეობას კოალიციის პროგრამული პრიორიტეტები გააცნო. ასლეულები მოანდომეს ევროპის ქვეყნებად დემოკრატიული, ნორმალურ დემოკრატიული ინსტიტუტებზე დაფუძნებული დემოკრატიული ქვეყნების აშენებას. ჩვენ მოახერხებთ და ევროპის მსგავს ქვეყანას რამდენიმე 2000 წელიწადში შეიძლება ავაშენოთ. არ შეგეშინდეს, ეს დემოკრატიული ქვეყანა და 2000 წელიწადი ეს ბევრი არ არის. სამუშო ადგილები ადრე შეიქმნება გაცილებით. ყველა კუთხე კუნძულში, ყველა სოფელში მენტალიტეტი მენტალურად გადაიზარდოს საზოგადოება და ჩვენ მივიღოთ ევროპის ტიპის საზოგადოება. მომდენო შეხვედრას ბიძინა ივანიშვილი სავარაუდოდ ისევ იმერეთში გამართავს. კოალიცია კი მხარდამჭერებს 2 სექტემბერს თელავში შეკრებს. კონ უყურებთ მე 9:00 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. ფონჭალაში მომხდარი გახმაურებული მკვლელობის დროს დაჭრილი 17 წლის გოგონა ინგოროყვას კლინიკაში გარდაიცვალა. ცეცხლსასროლი იარაღი თავის არეში დაჭრილი არასრულწლოვანი თავიდან მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა, როგორც ახლობლები ამბობენ. მისი მდგომარეობა ბოლო დროს თითქოს გაუმჯობესდა, თუმცა საბოლოოდ ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. დღემდე არსებობს მკვლობის რამდენიმე ვერსია, რომელშიც ეჭვმიტანილებათ როგორც თავად არასრულწლოვანი, ასევე მისი 21 წლის შეყვარებული სახლ დაბიან, რომელიც შემთხვევის ადგილზე ორი ტყვით მოკლული იპოვეს. 17 წლის არასრულწლოვანი, რომლის მკვლელობის გავრცელებული ვერსია შეყვარებულს უკავშირდებოდა, ორი თვის განმავლობაში ინგოროყვას კლინიკაში სიკვდილს ებრძოდა. გარდაცვლილის ოჯახში დარწმუნებულები არიან, რომ გოგონას მკვლელობის მიზეზი ეჭვიანობა იყო. დაზეც ხუბობდნენ, ეს არ ჩაიცვა, ეს მაიკა არ ჩაიცვა, შენ დიშვილთა რატო გადახვედი, მეზობელთა რატო ახვედი? იმისი იყო იარაღი, შვილო, იარაღში ორი ტყვია ჩადო და ორი ტყვიით მივიდა. ჩემ შვილმა ეს არაფერი არ იცოდა. ეს წავიდა რომ დედაო ტელეფონს მივცემო და ვსიო, ამიტი დავამთავრებო დედაო, იმიტომ რომ უკვე ძალიან რთულ ხასიათებს უმჟღავნებ და უკვე ბავშვილო დაიღალა, ეთყობა ესაც დედა მოუკუდეს. 17 წლის გოგონას 21 წლის შეყვარებული გულის და მუცლის არეში ორი ტყვით შემთხვევის ადგილზევე გარდაიცვალა. ერთ-ერთი ვერსიით მან შეყვარებულის მკვლელობის შემდეგ თავი მოიკლა, თუმცა არსებობდა სხვა ვერსიებიც. თუ ჩემი შვილი კვლელია და მოკლე ესროლა აგერ კიწევს კუბოში და მერთმა აპატიოს, მაგრამ ვიცი რომ ნამდვილად არ ესროლა. ძელსახლში აღარ ცხოვრობს გარდაცვლილი ბიჭის ოჯახი. იქ მისულებს ბინა დაკეტილი დაგხვდა. აპირებდა მაგოგოს ცოლის მოყვანას. ბეჭედიც ხოდა ნაპირი. ახლა პოსტა აი პოსტა გამასქენი აი დაკეტილი. თვითმკვლელობაზე თუ ფიქრობს ბიჭი, ბეჭედის ყიდვარათუშა. ქირით ბინას ეძებდნენ ცალკე. ეგადა დედა დადიოდნენ და უცებ აი ეს რაღაცა მოხდა. სამწუხაროდ ისეთი სიტუაცია გვაქვს, რომ ვაჟების ძალიან დიდი ნაწილი თავის პარტნიორს ან შეყვარებულს განიხილავს როგორც მის საკუთრებას. პროფესორი ლელა გაფრინდაშვილი ამბობს, რომ მსგავსი თემების გაშუქებისას აქცენტი ხშირად სენსაციაზე კეთდება.
სტატისტიკა ერთია, მაგრამ მეორე არის რომ გაცნობიერდეს მიზეზები. ყველა მოვლენას, მით უმეტეს აი ესეთ, ვთქვა, საშინელ სოციალურ მოვლენას აქვს ძალიან სერიოზული მიზეზები, რომლის გაცნობიერების გარეშე სურათი არ შეიძლება. მომხდარზე გამოძიება ჯერ კიდევ მიმდინარეობს, ამიტომ კვლელობის ჩამდენი და მისი მოტივაცია ამდრომდე უცნობია. დღეს დაბაკიკეთში ძველი შენობის კედლის ჩამონგრევას 4 წლის ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. შემთხვევა იმ ადგილას მოხდა, სადაც ახალი სტადიონის მშენებლობა უნდა დაწყებულიყო. ნანგრევებში მოყვნენ გარდაცვლის მამა და 10 წლის ბიძაშვილი, რომლებიც მკურნალობას თბილისის საავადმყოფოებში გადიან. საქმე მშენებლობის დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევის მუხლით აღიძრა. გამოძიების სხვა დეტალები არ ხმაურდება. კიკეთში მდებარე ამ ძველი შენობის კედლის ჩამონგრევას 4 წლის ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. ნანგრევებში მოყვნენ ბავშვის მამა და 10 წლის ბიძაშვილიც, რომლებიც შემთხვევის შემდეგ ღუდუშაურისა და იაშვილის სახელობის კლინიკებში გადაიყვანეს. ექიმების თქმით, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. შემოსული მდგომარეობა იყო მძიმე, რადგან გრძელდებოდა მუცლის ღოსში და სისხლდენის კლინიკა. ბავშვს გაუკეთდა ოპერაციული ჩარევა. იყო თეძოს ნაცლავის ჯორჯლის დაზიანება, საიდანაც იყო სისხლდენა. სისხლდენა გაჩერებულ იქნა და ჩასორდა მარჯვენა დიდი წვივის ცვლის მოტეხილობა. სააგენტო პირველის ინფორმაციით, შენობის კედელი მაშინ ჩამოინგრა, როდესაც მისი დემონტაჟი მიმდინარეობდა. თუმცა მომხდარის შესახებ დაზუსტებით ვერ საუბრობენ კიკეტის მცხოვრებლები. მათი ნაწილი ამბობს, რომ შენობა ძალიან ძველი იყო და თავისით ჩამოინგრა მაშინ, როცა ბავშვები იქვე ახლოს თამაშობდნენ. უბედური შემთხვევის ადგილიდან რამდენიმე მეტრში მცხოვრებმა ომარ გათენაშულმა კი გვითხრა, რომ შენობის დემონტაჟი კოჯრის გამგეობის ინიციატივით მიმდინარეობდა, რადგან იმ ადგილას სტადიონი უნდა აშენებულიყო. ვინ ანგრევდა? ახაურები ბიჭები ანგრევდნენ. გადაინგი რატო? რატო ანგრევდნენ? რატო ანგრევდნენ? ეს ძელი ის იყო შენობა და დააპატარავეს. ხოდა. ვერ? ეს უნდა დაანგრიათ, რა კი შიფერი ისახრეს, ეს ყოველ შეს დააფარებდნენ და ის ამ ჟურისის ისახრეს. გამგეობა ანგრევდა? კოჯის გამგეობა. ძველი შენობა იყო და ეს რა ქვია, დაინგრა და შეკ ბავშვები იქვე თამაშობდნენო და ბავშვები და მამაკაცი მოყვა. კოჯის გამგეობაში არავინ დაგხვდა. შინაგან საქმე და სამინისტროში აცხადებენ, რომ საქმე 240 მუხლით აღიძრა, რაც მშენებლობის დროს უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს. სამართალდამცველები გამოძიების სხვა დეტალებზე არ საუბრობენ. თელავში საზღვისპირა სოფელ ლაფანყურში 3 დღის წინ გაუჩინარებული 5 ახალგაზრდა პოლიციამ დღესდილი ტყეში იპოვა. დაკარგული ახალგაზრდების ოჯახის წევრები ვარაუდობენ, რომ ისინი გაიტაცეს, რამდენადაც ლაფანყურის ტყე დაღესტანს ესაზღვრება. ადგილობრივებში ისაჩანს, რომ მათ გაუჩინარებამდე სოფლის სიახლოვეს სამხედრო ფორმაში ჩაცმული უცნობი პირები ნახეს. ხუთივე მათგანი 26 აგვისტოს სოფლის მიმდებარე ცაქეიფოდ გავიდნენ და მას შემდეგ აღარავის უნახავს. ნაპოვნი ახალგაზრდები ამ დრომდე დაკითხვაზე იმყოფებიან. საქებოდ გავიდნენ მინდორში, ტყეში, მესამე დღეა და ვეძებთ და დღეს გამოჩნდნენ. არის სავარაუდოდ საეჭრო, გადმოსულები იყვნენ ვიღაცები და წაიყვანეს და ვინ იყო და რა იყო, ნამდვილად არ ვიცით, მე რა ვიცი. მე ინფორმაციას ვაფლობ, რომ ბიჭები არიან ჯანმრთელები, კარგად არიან ძალიან და მალე დაუბრუნებიან თავიანთ ოჯახებს. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე შესაძლოა თორთლაძის თავისუფლების ქარტია ამოქმედდეს. არჩევნების წინ შექმნილმა კომისიამ შესაძლოა საბჭოთა კავშირის სპეცსამსახურების საიდუმლო თანამშრომლების, კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტების წევრების, ლენინური კომკავშირის ცეკას ბიუროს წევრების ძებნა და დადგენა დაიწყოს. თუკი კომისია წევრები არჩევნებში მონაწილე წევრების საბჭოთა სპეცსამსახურებთან კავშირის ან მის თანამდებობაზე ყოფნას დაადგენენ, საარჩევნო ადმინისტრაცია ვალდებულია არჩევნებში მონაწილე კანდიდატის შესაბამისი მონაცემები გამოაქვეყნოს. წინასაარჩევნო თავისუფლების ქარტიის იგივე ილუსტრაციის შესახებ კანონის ამოქმედება იგეგმება. თავისუფლების ქარტიით განსაზღვრული რიგი მუხლები და თავად კომისიის საქმიანობა გარკვეულწილად არჩევნებსაც ეხება. ქართული სააგენტოების ინფორმაციით, კომისია სავარაუდოდ საარჩევნოდ შეიქმნება. ნაციონალურ მოძრაობაში მხოლოდ ზოგადი განცხადებით იფარგლებიან და კანონის ამოქმედების დეტალებზე არ საუბრობენ. ჩვენ ვთვლით, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ყოველგვარი ბიუროკრატიული მექანიზმების გარეშეც ძალიან კარგად არის გასაგები კონკრეტული პოლიტიკური ძალის ხედვა, ის თუ საიდან იმართება ესეთი პოლიტიკური ძალა და რომელი ქვეყნის ინტერესებს ატარებს საქართველოში. თავისუფლების ქარტია, რომელიც პარლამენტმა დეპუტატ თორთლაძის ინიციატივით გასული წლის გაზაფხულზე მიიღო, იმ ადამიანებს, ვინც საბჭოთა უშიშროებასთან თანამშრომლობდა, აღმასრულებელ ხელისუფლებაში თანამდებობის დაკავებას უკრძალავს.
თვითონ გაერკვიოს ვინ არის და სად არის. შემდეგ შეუძლია სხვას მოუწოდოს. ქართული ლეგიონის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ამ კანონის ამოქმედება პირველ რიგში მართველი ძალის წინააღმდეგ იმუშავებს. საკმაოდ მიუღებელი კანონი უნდა იყოს მართველი პარტიისთვის, ოღონდ ჩვენ მიჩვეული ვართ რაღაც სამხრივ სამართალს და ვიღაცას ბავშვობაში პიონერის ხელსაყრელი ეკეთა, იმას დასჭიან და აგერ ბატონი როლანდ ახალაი აღმოჩნდება, რომ თურმე დისიდენტურად ემსახურებოდა მთელი ცხოვრება საქართველოს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელ დირექტორს ეკა გიგაურს მიაჩნია, რომ ლუსტრაციის კანონის ქართული ვარიანტი ნაკლოვანებებს შეიცავს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა იქნას გამოყენებული ეს კანონი იმისთვის, რომ პოლიტიკური ძალის დისკრედიტაცია მოხდეს. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ლუსტრაციის კანონი 1990-იან წლებში ამოქმედა, რომ თავიდან აეცილებინათ საჯარო სამსახურში ყოფილი უშიშროების აგენტებისა და ინფორმატორების მოხვედრა. საქართველოს პარლამენტმა მსგავსი კანონი 2011 წლის მაისში მიიღო. ვისთვის ამზადებს ხელისუფლება ყოფილ საკანონმდებლო ორგანოს? თბილისში პარლამენტის შენობის დაცვის პროცესი გრძელდება. ილია ჭავჭავაძის სახელობის დარბაზის კამებისა და ტრიბუნის დაშლა მიმდინარეობს. უკვე დაცალეს პირველი რესპუბლიკის დარბაზიც. ჭავჭავაძის დარბაზში კი პროცესი ხვალდასრულდება. სადმე აქვთ კომიტეტების ხდომებისა და შეხვედრებისათვის განკუთვნილი დარბაზები და ნავეჯი და იცავენ თუ არა უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დაცვის პროცესში კანონს? ნახეთ რეპორტაჟი ყოფილი საკანონმდებლო ორგანოდან. და პირველი რესპუბლიკა როდის დაშალეთ? შიმშინ წეში. ამ დარბაზში რამდენიმე კომიტეტის გაერთიანებული ხდომა უკანასკნელად დაახლოებით ერთი თვის წინ გაიმართა. ახლა კი დაშლილი დარბაზის ავეჯი პარლამენტის სარდაფების საწყობებშია გადატანილი. პარლამენტის თავმჯდომარის ინფორმაციით, პარლამენტარების გამონაცვალი ავეჯის ნაწილი ცესკოს გადაეცემა. საქართველოს პარლამენტი იქნება ქუთაისში, ამიტომ ბუნებრივია ამ შენობაში აღარ იქნება ატრიბუტიკა, რომელიც უკავშირდება პარლამენტს. ხა არასაპარლამენტო შენობაში პარლამენტის ხდომათა და საკომიტეტო მოსმენის დარბაზების არსებობა უბრალოდ წარმოუდგენელია. ოპოზიციონერი დეპუტატები პროცესს ვანდალურსა და კანონსაწინააღმდეგოს უწოდებენ. რაც აქ ხდება, გარდა იმისა, რომ არის ვანდალობა და ბარბაროსობა, არის ამავე დროს უკანონო ქმედება, ვინაიდან საქართველოს პარლამენტის ადგილსამყოფელი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის თანახმად, რომელსაც კანონის ძალა გააჩნია, გახლავთ საქართველოს პოლიტიკური დედაქალაქი თბილისი, ქუთაისში პარლამენტი გადადის მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩატარებული ახალი საპარლამენტო არჩევნების შემდგომ ცნობილი იქნება და ლეგიტიმური იქნება მისი შედეგები. ეს არის სამართლიანი მოვლენა, რაც დღეს ხდება საქართველოს პარლამენტის თავს. როცა ადამიანები, აი მე მაგალითად აქავარ პარლამენტის წევრი, მიაწყდნენ ახლა ამ ხამეთანაც, საღამო ხანს ამ დარბაზებს, ამ ისტორიულ დარბაზებს და ანგრევენ, სპობენ, ანადგურებენ. ქრისტიან დემოკრატები ხელისუფლებას ურჩევენ პარლამენტის შენობის დაცლისგან არჩევნებამდე თავი შეიკავონ. ზოგადად ამ შენობასთან დაკავშირებით რაჯობია დავანგრიოთ, გავამაგროთ თუ რა, ამის მერე არჩევნების მერე უნდა მიგო გადაწყვეტილება, სწორედ იქიდან გამომდინარე რა პოლიტიკური სიტუაცია იქნება. გასულ წელს შესწორებული კონსტიტუციით პარლამენტის ადგილსამყოფელი ქუთაისია, თუმცა უმაღლესი კანონის მიხედვითვე ეს ნორმა მხოლოდ ახალი მოწვევის პარლამენტის არჩევის შემდეგ უნდა ამოქმედდეს. პარლამენტის ძველი შენობის ბედი კი კვლავ გაურკვეველია. მისი გაყიდვის შესახებ ინფორმაცია რამდენჯერმე გავრცელდა, თუმცა შენობის ახალი მფლობელი ამ დრომდე არ ჩანს. მართლმადიდებელი სამყარო დღეს მარიამობას აღნიშნავს. სადღესასწაულო წირვასრულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დღეს სიონის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში აღავლინა. უდიდეს 12 დღესასწაულთაგან 3 ღვთისმშობლის შობა მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება უშუალოდ ღვთისმშობლისადმი ამიძღვნილი. დღეს დასრულდა მარიამობის მარხვა, რომელიც 14 აგვისტოს დაიწყო. ქადაგებისას პატრიარქმა მორწმუნეებს არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით ლოცვის გაძლიერებისკენ მოუწოდა. მოგვიახლოვდა ჩვენ არჩევნები და მე მინდა გთხოვოთ ყველას, მთელ საქართველოს, რომ გავაძლიეროთ მოწვები. მოძღვრებს მინდა გთხოვო, რომ რაც შეიძლება ყოველ დღე შეასრულოთ წირვა-ლოცვების ტაძრებში. ერის ადამიანებმა იკითხოთ სახარება და წმინდა დავითის ფსალმუნები და ღვთისმშობელი დედა არ დაუშვებს იმას, რომ ცუდი რამე ერგო საქართველოს. მილოსავთ ყველას მარიამობას, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ლოცვა და პარველობა არ მოგახლოთ ხელ და მთელ მსოფლიოს, სრულიად საქართველოს.
Полнисис районис сопели дисоле цклис гареши адарченили 80 коблиан сопел заплуши арт сасмели цгали акс да арт сарцгави. Проблема вер могварда цклис системис реабилитациис миухадават адгилобрию хелисуплеба сопел цклис срулад мицодебас ерткуираши пирдеба. Мацхар архис репортажи дисоле да. Ахай мочи цкулия да моди, ах. Бакши хом да авиде цкали, ах. Ори сами саати ундаро мес кесуста бакши цкали чеву. Дисуалис мцхоуреб таун кандемши цкали арц цкли системис реабилитациис шемдег модис. Са реабилитацио самушаоеби сопелши ати дгис цин дасрулда. Уцклобац лебия ацухебт. Адгилобриоеби сопелши схвадесхва даавадебис гавцелебасас уцклобас укавширебен. Нахевари сопели авад мкопомс. Риз гамо. Усуптаобис гамо. Уцхолобис гамо. Да миухедави да упатронобис гамо. Ахла арамин болнисидан арамовада шенават харда цагиқванда гипатронепо гимкорналепо арамин аритквис магас. Соплис гамгебели мецхри архтан саубарши адастурабс ро мосахлеобис натилс цқали мртлас ар миецодеба. Тумца ахнишнас ро реабилитациис шемдком дарченили харвезеби ерткуираши могвардеба да цқалс дисвелис ყველა мцхоуроби миигэбс. Ехла гакет ერთი კვირა ჩაბარდა დაკეთდა და ეხლა ასეიდან მოუმატეთ ეხლა შიდაქსელს კიდევ მას სადაც ხარვიზებია მალე აბუქით რა 1 2 3 და როდის იქნება ეს პრობლემა ალბათ ერთ კვირაში რა მაქსიმუმ ბოლნისის მუნიციპალური გამგეობის ინფრასტრუქტურისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროსი გიორგი სამხარაძე კი პრობლემის არსებობას უარყოფს და აცხადებს რომ დისველის მოსახლეობა სასმელი წყალი შეფერხებით მაგრამ მაინც მიეწოდება Цхали модис абсолютноат ყველა უნგანში. აბსოლუტოდ არ მეორე თემა. იმ წნევით არ მოდის რომ დაუშვათ მეორე სართულზე ავიდეს და რეზერვუარი გავსვან და ასე შემდეგ. რაც ასე ვთქვათ მოგვარებადია რა. წყალკანალთან დაყენებული ექსაკითხი და ამ თემაზე მიდის მუშაობა რა რაღაც ფინანსებთან არის დაკავშირებული და ეს გადაწყვეტა აუცილებელია. ისოს არ ამხოლოდ სასმელი არამედ სარწყავი წყალიც არ მიეწოდება. ვიდრე ადგილობრივი ხელისუფლება პრობლემას მოაგვარებდა სოფელს დაფხულის ხელდღეებსა და ხნათესვის პერიოდში უწყლოდ უწევს ყოფნა. თქვენ უყურებთ მე-9:00 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარ და მნიშვნელოვანი ამბები მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. უახლოეს დღეებში კომპანია ყასტრანსგაზ თბილისში შესაძლო ახალი მეპატრონე გამოუჩნდეს. ცნობილია მისი სავარაუდო მყიდველიც. ის რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენი მინდია გულუა. დღეს მედიაში გავრცელდა ცნობა, რომ ქართველმა მეწარმემ თბილგაზის მნიშვნელოვანი აქციების წილი ყაზახური სახელმწიფო კორპორაციიდან უკვე შეისყიდა, თუმცა თავად მინდია გულუა მეცხრეართან ექსკლუზიურ ინტერვიუში გავრცელებული ხმების დადასტურებისთვის ერთდღიან პაუზას იღებს. ამასთან გულუა ღიად ამბობს, რომ მას გაზ გამანაწილებელი კომპანიის ყიდვის სურვილი აქვს. ინარის ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემომწირველი რომლის ქონებასაც ყადაღა დაედო მოგელაძის სამსახურის მისამართი საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გაკეთებული კრიტიკული განცხადებების შემდეგ ხელისუფლებამ გადაწყვიტა თავი დაიჯარიმოს. თუმცა არც მართული პარტია და არც აუდიტის სამსახური არასახელებს იმ ხუთ პირს, ვინც უკანონო შემომწირველებად მიიჩნიეს. მილიონ ნახევრიანი ჯარიმა და ყადაღა ქონებაზე სამართალ დამღოვებად გამოცხადებული პირებიდან ეს ხუთი ადამიანი ერთადერთი გამონაკლისია კონტროლის პალატის დაჯარიმებულთა შორის, რომელთა ვინაობასაც ასაიდუმლოებენ. ჩდება ეჭვი, არსებობენ თუ არა რეალურად ეს პირები. ამორჩეული საჯარო მოსყიდვა ნაციონალების მაჟორიტარი კანდიდატის მიერ დუშეთის რაიონში მართველი პარტიის ფავორიტი თავად არმალავს, რომ მან ჩარგალში ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა. ზურაბოტიაშვილი ამბობს, რომ ის უსინათლო მომღერალს დაეხმარა, თუმცა ყოფილმა გამგებელმა და ამჟამად ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატმა უნდა იცოდეს, რომ უსინათლო ადამიანიც ამორჩეველია. ამორჩეულის მოსყიდვა კი სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება და სამ წლამდე თავისუფლების აღკვეთას ან ფულად ჯარიმას ითვალისწინებს. ნაციონალური მოძრაობის ტოტალური გატაცება ციფრი 5-ით, ხუთიანების ფარული და არაფარული რეკლამა უკვე ღიმილს იწვევს 5%-იანი ფასდაკლებების, 5-წლიანი განვადებების, სასწრაფო დახმარების, ექიმების, მსახიობებისა და მომღერლებისთვის დარიგებული 5-ნომრიანი მაისურების შემდეგ ხუთიანები უკვე ნაციონალების დამფინანსებელთა სიაში გამოჩნდა. 5-ხუთიანით კახა ბენდუკიძე და პეტრე ცისკარიშვილი ლიდერობენ. ორივე ადასტურებს, რომ ციფრები პარტიულ ნომერს საგანგებოდ დაამთვიეს. ნაციონალური დეპუტატების და ყოფილი მაღალჩინოსნების შენატანი პარტიის ყულაბაში.
იგნაევანი შუმა რაჭალეთ ხომში შეხვედრები დაასრულა და დღეს იმერეთში გადაინაცვლა. უმუშაურობა, განხორციელებელი ინვესტიციები, შრომის დისკრიმინაციული კოდექსი. ამ და სხვა პრობლემებს კოალიცია ქართული ეთნების ლიდერი ტყიბულისა და თერჯოლის მოსახლეობის განისმენდა. მათივე თქმით, ხელისუფლების დაპირების მიუხედავად ჯანდაცვა ამდრომდე ხელმიუწვდომელია, ხოლო საკვებ პროდუქტაზე ფასების და სოციალურად დაუცველ ადამიანებს კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში აგდებს. იგნაევანიშვილის ერთ-ერთი დაპირება დღეს მაღაროელებისთვის ხელფასის გაზრდა და პენსიის საარსებო მინიმუმთან გათანაბრება იყო. კონ უყურებთ მე9:09 საათზე რუსთავში დღეს ჯგუფშინის კონცერტი მიმდინარეობს. ჯგუფი რუსთაველ მაყურებელს საათნახევრიან პროგრამას სთავაზობს. კონცერტი სამოქალაქო აქციის ფარგლებში ერთი ხმა იმართება. კონცერტის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ქალაქის მერიაში გარკვეული ტექნიკური საკითხების მოგვარება ვერ შეძლეს. შინის კონცერტიდან ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი გვერთვება. თამარ, რა პრობლემები შეექმნა ამჯერად ჯგუფს? რუსთავის მერიამ კონცერტის ორგანიზატორებს დახმარებაზე უარი უთხრა. კონკრეტულად კონცერტის ორგანიზატორებმა მათ ჯებირების თხოვეს, რათა გაეკეთებიათ ბარიერი მსმენელსა და სცენას შორის, რაზეც უარი მიიღეს. უარის მიზეზი კი ის იყო, რომ ქალაქში არსებული ყველა ჯებირი იყო დაკავებული და ის ქალაქ რუსთავის მერიას ჭირდებოდა. რა შეეხება კონცერტს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, შემოუერთდით ამ მრავალხმიანობას, რათა ყოველი ხმა არის ის ხმა, რომელიც განსაზღვრავს საქართველოს მომავალს. ამიტომ ის ირგვლივ შინმა დღეს რუსთაველები გააერთიანა. აქ თეატრის მიმდებარე სკვერში უამრავი ადამიანი მოვიდა მათ მოსასმენად. კონცერტის ორგანიზატორები პროგრამას წინასწარ არ ახმოვანებდნენ, ის საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა. შინის რეპერტუარი ზოგადად დამოკიდებულია მათ პროექტებზე და ის ყოველთვის არის განსაკუთრებული და გამორჩეული. ჯაზში შერწყმული ქართული პოლიფონია აქ მუსიკის ნამდვილ ზეიმად იქცა. როგორც შინის წევრები ამბობენ, მთავარია მუსიკის თქვან ის სათქმელი, რაც ნამდვილად მნიშვნელოვანია დღეს ქართველი ხალხისთვის. ჩვენ შევეცდებით მუსიკის ენაზე გადმოცეთ ის შინაარსი, რაც ამ პროექტშია ჩადებული. ერთხმა შეკრული ქართული ჰანგი, ერთხმა თავის მრავალფეროვნებაში, სულ სხვადასხვა ჰანგები, სულ სხვადასხვა მხარეებიდან ცდილობთ მოვიცვათ სხვადასხვა მხარეები და ვაჩვენოთ რამდენად ლამაზია, როდესაც ჩვენ ვინარჩუნებთ ჩვენ თავის უფლებას, თითოეული ჩვენგანი რჩება ის, რაც არის და ვერთიანდებით ერთ საერთო ხმაში. მოგეხსენება, დღეს დასვენების დღეა, მერიაში ვერ მოვიძიეთ ადამიანი, რომელიც პასუხს აგებდა სხვადასხვა საორგანიზაციო საკითხებზე. მათ შორის მოუგვარებელი დაგვრჩა ეგრეთ წოდებული ჯებირების საკითხი. შინი ამ პროექტით ყველას მოუწოდებს, რომ გაერთიანდნენ ერთ ხმად, იყვნენ თავისუფალი საკუთარ გადაწყვეტილებასა და არჩევანში. პროექტის ფარგლებში კონცერტი საქართველოს ყველა დიდ ქალაქში გამართება. შინს რუსთავის შემდეგ უკვე ბათუმში 1 სექტემბერს მოუსმენენ. რა შეეხება პროექტის დასკვნით კონცერტს, ის დედაქალაქში 15 სექტემბერს გამართება. დიდი მადლობა თამარ, ეს ყო პირდაპირი ჩართვა რუსთავიდან, სადაც შინის კონცერტი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. და ბოლოს ეკაბერიძემ თავარი კითხვით სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება. ეკა, საღამშვიდობის. საღამშვიდობის ანათია, მივესალმები მე9 არხის მაყურებელს. გადაცემის პირველ ნაწილში თავარ კითხვას მარინა ჩიტაშვილი უპასუხებს იმის შესახებ, ასახავს თუ არა ამერიკული და ევროპული მედია ადეკვატურად ქართულ პოლიტიკურ რეალობას. გადაცემის მეორე ნაწილში მაია მიმინოშვილი იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ პედაგოგებს პოლიტიკურ და საარჩევნო რესურსად. ეკა, მადლობა. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ნათელაზე შუქთან და ხვალამდე გემსდობით. ნახვამდის.